Politikuri represiebis kidev erti mskhverpli Sagarajos rayonis sakrabulos tanamshromel Ketevangilashvilis samsakhurdan tsasvlis shesxeb ganxadebis datera mas shemdeg mostkhoves rats misi meogle koalitsia kartulotnebashi gatsevrianda. Politikuri shekhedulebebis gamo samsakhuris dakargvis shemdeg Gilashvilma sasamartlos mimarta pirveli mosmena khol Sagarajos rayonul sasamartloshi gaimarteba. Ketevan Gilashvili, Sagarajos rayoni, Sakrebuloshi, 9 წლის განმავლობაში მუშაობდა. Ყველა რომ მას შემდეგ რაც მეუღლე მიხეილ ქლივიძე კოალიცია ქართული ოცნების აქტიური წევრი გახდა, სამსახურში პრობლემები შეექმნა. Მე დამისვეს საკითხი 13 მარტს, რომ უნდა დამეწერა განცხადება და წავსულიყავი სამსახურიდან. მანამდე შემომთავაზეს. ჩემს მეუღლეს დაასაქმებდნენ გამგეობაში და თუ დათანხმდებოდა, მეც დავრჩებოდი სამსახურში. თუ არადა ჩემი მუშაობა არ გამოდიოდა. Gilashvilma ხელმძღვანელობის შეთავაზებაზე უარი განაცხადა და არც წასვლის შესახებ დაუწერია განცხადება. Რამდენიმე კვირაში ის გამგებლის მოადგილე გოჩა ჩერქეზიშვილმა დაიბარა და განთავისუფლების შესახებ ბრძანება გადასცა. როდესაც გავარკვიე, რის საფუძველზე გამათავისუფლეს, ეს იყო განცხადება, რომელიც დამაწერინეს წლების წინ, მათ შორის ყველა ჩემ თანამშრომელს დააწერინეს იმ მიზეზით, რომ ვითომ უნდა მომხდარიყო რეორგანიზაცია სამსახურში და ამას არ ეწერა თარიღი. Საკრებულოში ამტკიცებენ, რომ თანამშრომელი პირადი განცხადების საფუძველზე გაათავისუფლეს, თუმცა არ განმარტავენ ეს განცხადება როდის ან რა გარემოებაში დაიწერა. მაგ მოგმართავ საკითხის განსახილველად, მაგრამ იმის გამო, რომ აღნიშნული კანონმდებლობის შესაბამისად ეს არის სასამართლოს პრეროგატივა, საკითხი შესულია სასამართლოს და სასამართლოს ანამ არ დამთავრდება, მანამდე ალბათ ზედმეტი იქნება რაიმე კომენტარის გაკეთება. დადარალებულმა დახმარებისთვის არასამთავრობო ორგანიზაცია ქომახს მიმართა. ორგანიზაციის იურისტებისა და თავმჯდომარის განცხადებით გილაშვილის გათავისუფლებისას საკრებულომ კანონი დაარღვია. ეს ძველი განცხადება ამოიღეს, რომელსაც სულ სხვა დაწესებულება ერქვა მაშინ და ეხლა სულ სხვა სახელი აქვს. აი ესეთ ტყუილთან გვაქვს საქმე, რომ სულ სხვა თარიღით და სულ სხვა დაწესებულებიდან იქნა ეს ქალბატონი განთავისუფლებული. Ketevan Gilashvilis საქმე ამჟამად Sagarajos რაიონულ სასამართლოშია. Პირველი მოსმენა კვალ გაიმართება.